media samșabat norvegiis nakrebs satanato pasos gavcemt moedanze aseti khumrobistvis es khumroba gvia tsven me aseti damokidebuli vakrom konia ro chveni nakrebi aris is khalki romats unda upasukhos am ragatsnair khumrobas ran ai თვალის ჩაკვრას ეს შევხედოთ ქართული დემოკრატია. რა რა იყო? რა რას ნიშნავს მაშინ ეგ თვალის ჩაკვრაია გალაპა? ბატონო? ანუ ეგ თვალის ჩაკვრა რას ნიშნავს მაშინ როგორც თქვენ ამას უწოდებთ? მე არ ვიცი ზოგადად მართლარაზე იყო საუბარი, ვერ გავეცანი, მხოლოდ თქვენი ნათქვამიდან გამომდინარე რომ აკეთებ კომენტარს, მაგრამ ადამიანის უფლებათა დაცვაში მიხეილ სააკაშვილზე პრემიის გადაცემა ოდნავ ცინიკურად გამოიყურება, მე მგონი. Imitorul tău nu poate să ne bată, trebuie să-i ghive să se amartă pe caos. Romelii stau izrozi și mi-au spus, Mihail Saakashvili, mă da, romelii sunt o garantie, dar nu sunt suplebată de atris. Mihail Saakashvili, smartul lui Hrvatska, în perioada aceea, mereu ager, am de neau, ce ar fi Elia, cartul lui Hrvatska, smartul lui Hrvatska, și se are garantie, dar nu sunt suplebată. Da, am să se amartă, zgamă, lui Dumnezeu, prezis, gadați, mă ce mi-a zis. Ho, arbiți, serios, văd, haram goniaro. Sorry. Pardon? Ეს ასევე არის ჩემი აზრით ძალიან უხეში და უტაქტო საუბარი, როდესაც ასეთ ტკივნეულ თემას ზოგადად რაღაცაში ახურდავებ, რომელიც ამასთან არც კი შეიძლება. ის რაღაც ადამიანების ტრაგედია და მისასთვის პრიზის გადმოცემა, მე მგონი სხვა კალიბრია საერთოდ, ახლა გამომდინარე, მე მგონი არის არ არის სწორი განცხადება და ატივის ცენტრი გამშვალური განცხადება, ვინმე სპორტისაც არ დაკეთეთ. მე ვერ გეტყვით, მე არ ვიცი ეს სიტუაცია, ეს ყოველთვის სამხრივად მოდის ჩვენამდე და არავინ არაფერს არაფერში არ ეთანხმება როგორც წესი. მე ვერ დავიწყებ მტკიცებულებების გამოკვლევას და მიშას კალორიების თვალს, აქედან გამომდინარე, ჩემი პოზიცია ვერ შეიცვლება ასეთი რაღაცების მიუხედავად. ექიმის რეკომენდაციების არ გათვალისწინება თავისი შინაარსით, ზოგადად ყოველთვის განზრახი ქმედება არის. Ara ganzra halit, ceva ata halit cres, halit sverget. Magram, bevri adamiani ari tvalisnebs ekimebis rekomendatsiebs, akidan gamomdinare, me ar vitsi rashin arsis aris rekomendatsiebi, me ar vitsi randomad Mikhail Saakashvilis jantovis gomareoba azles srulad misi gatvalisnebs sachvalebas da arts minda diskussiebs srulad. Saparlamento sazeidam kvedo lasnebs shekmis autsinobobaze saubrobs bekhaliulashvili amobs rom ვერ გეტყვით, მე არ მაქვს ინფორმაცია რა საპირებს როგორ აპირებენ, ჯერ ზოგადად საერთოდ ზრა ამიმართულებით არის მის და საერთოდ არავინ სერიოზულად არ ლაპარაკობს თორმეტ რეკომენდაციაზე. აი პასუხისმგებლობის ნაწილში რომ ვისაუბროთ, რა საკითხები არის შინაარსობრივად კიდევ თავარი გამოწვევა რა ისი შეშ სასამართლო ორი საკითხია ჩემი აზრით რომელიც მნიშვნელოვანია, ეს არის სასამართლოს რეფორმა, რეალური რეფორმა და მეორე საკითხი ბუნებრივი და ბარიერის საკითხი. ეს ორი თემა, რომელიც დეპოლარიზაციას და მათ შორის დეოლიგარქიზაციასაც პასუხობს. იმ პუნქტებს, რომელზედაც ჩვენ ნომინალურადაც კი პასუხი არ გაგვიცია და ცდილობდით, რაღაც კანონებით გაგვეცა პასუხი. სინამდვილეში თუ რამე გვინდა, მართლა არის ის, რომ სასამართლო რეფორმა მოხდეს და დაბალი საარჩევნო ბარიერი იყოს, მაგრამ მე რთულა წარმოვიდგინე არსებულ კონტექსტში. რა უნდა გააკეთოს ლევანი ოსებიანმა? და ასევე არ არის საკუთი ავტორული შავ რამე.
მე არ ვიცნობ ამ საქმეს ინდონეზიაში ყოველ შემთხვევაში ჩემთვის არ არის ცნობილი ესეთი მტკიცებულება რომელიც ძალადობის ფაქტს დაადასტურებდა ამიტომ მე ვერ გეტყვით სახო დამცველი კონკრეტულად ახლა რას სწავლობს და რას უნდა სწავლოს და არის მე მგონია რომ თუნდაც ეს ყველაფერი რაცაც ამბობენ ეს სკანდალი რაღაცნაირად რეალური ნაწილებისგანაც შედგებოდეს ჩემი აზრით ქვეყანაში ბევრად უფრო მნიშვნელოვანი საქმეებია სახო დამცველისთვის მარტო პენიტენციალურ სისტემაში ყველაფერს თავი დავანებოთ ყურადღების მისაქცევად პრიორიტეტების თვალსაზრისით ამიტომ ვინ რას როგორ საქმეს აქცევს და მე აქცევს რა მომავალში მე მგონი რომ ჩოკი თვითონ კითხულობენ პრიორიტეტები ნიშნავს იმას რომ კონკრეტული საქმეები უკან დარჩება რომელი კონკრეტული საქმეები და თუნდაც რაღაც სავარაუდო ძალადობის შემთხვევები და ასე